გაჭირება უშუალოდ თქვა თავად გამოწვევებს რა შეიძლება ტექნიკას პროექტზე და ის როგორც არის ფრიდომ ჰაუსი მისია და სამთები ლიმიტაცია ნებდა აქამდე საქართველოს თავობა იწება ბათოს როგორც მეტა დესა და გერმანიის რაღაცა ავალიში და ამასაც მიგეკითხათ ჩვენ უკვე მესამე წელი ავახორცილებთ და თავდაც შეიძლება როგორც ხო ხარდა ჩვენი და ახლა ნაბა დიდი თქვენი მოგზაურობისთვისაც და საინტერესო თემისთვისაც თავდაც აკადემიაში მიმდინარე სამეცნიერო კონფერენცია არის მეტად მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ ხდება ფაქტობრივად პრაქტიკისა და მეცნიერების ერთგვარი ინტეგრაცია. ძალიან საინტერესო მოხსენებებია წარმოდგენილი, ნაწილი რომელიც უკვე მოვისმინეთ, ძალიან დიდი პრაქტიკული მნიშვნელობის არის ჩვენი ქვეყნის არამხოლოდ თავდაცვის უნარიანობის, არამედ ზოგადად საქართველოსი თავდაცვის პოლიტიკის განვითარების თვალსაზრისით. ვფიქრობ, რომ არაერთი ასეთი მნიშვნელოვანი ღონისძიება მიეძღვნება მგზავრ საკითხებს, რაც კიდევ უფრო წარმატებულს გახდის ქვეყანაში, როგორც თავდაცვის პოლიტიკას, ასევე სამეცნიერო სფეროში მათ ბოლომდე ინტეგრაციას. გვანდელ დღეს იმართება მეტად მნიშვნელოვანი კონფერენცია, რომელიც უკავშირდება საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებს. ჩვენ ვიცით, რომ რამდენად დიდი მნიშვნელობა ენიჭება საქართველოს ფედერალური თანამშრომლობის განვითარებას ევროკავშირთან, სხვადასხვა მიმართულებით, პოლიტიკური, ეკონომიკური და მათ შორის რა თქმა უნდა თავდაცვისა და უსაფრთხოების მიმართულებით. ამიტომაც ყველა ეს თემა იქნა განხილული და იქნება განხილული კონფერენციის ფარგლებში. მე პირადად პატივი დააწყილათ, რომ გამოსულიყავი აღნიშნულ კონფერენციაზე მოხსენებით. სხვადასხვა ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ასევე ჩემი მოხსენების და ჩემი კვლევის თანაავტორს ბატონ გიორგი ქავთარაძეს, რომელიც თავის განათლებას ეუფლებოდა თავდაცვის ეროვნულ აკადემიაში. დღეს იგი სწავლობს ჯორჯ ვაშინგტონის სახელობის უნივერსიტეტში ამერიკის შეერთებულ შტატებში. გამომდინარე აქედან შეიძლება ითქვას, რომ ამ ერთობლივი მუშაობის შედეგად სხვადასხვა თაობის წარმომადგენლებს შორის, სხვადასხვა სტრუქტურებს შორის იქნება ეს თქვა სამხედრო სამოქალაქო სტრუქტურები, თანამშრომლობის განვითარება, გაძლიერება, ინფორმაციის მოსაზრებების ურთიერთგაცვლა, როგორც ასეთი სხვადასხვა ტიპის სემინარების, კონფერენციების, ფორუმების ჩატარება, რა თქმა უნდა, ხელშეუწყობს საქართველოს შემდგომ წინსვლას ევროკავშირის სტრუქტურებში, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა შემუშავდება ამ კონკრეტული კონფერენციის პარტნიორებში კონკრეტული რეკომენდაციები, თუ როგორ შეიძლება საქართველო დაუახლოვდეს თქვა ევროპის სტრუქტურებს და როგორ შეიძლება მომავალში ახლო მოკლევადიან საშუალო თუ გლობალურ პერსპექტივაში საქართველოს თავისი ღირსეული ადგილი დაიმკვიდროს საერთაშორისო დემოკრატიულ საზოგადოებაში. ქართულ ევროპულ ურთიერთობას ნავასაუკუნოვანი ისტორია აქვს. და უნებრივია ამ ხნიშნულ საკითხზე კონფერენციის ჩატარება ძალიან მნიშვნელოვანია. მით უმეტეს, ჩვენ გვინდა რომ ამით ვაჩვენოთ ჩვენს ევროპელ პარტნიორებს, რომ ეს ურთიერთობები, მათ შორის სამხედრო სფეროში ურთიერთობები არ დაწყებულა დღეს ან თუნდაც გუშინ და ეს ყველაფერი დაიწყო საუკუნეების წინ. ფაქტობრივად ჯვაროსნებთან ურთიერთობა, მანამდე რომის იმპერიასთან ურთიერთობა შეიძლება სწორედ განვიხილოთ აი იმ კონტექსტში, თუ როგორ მიისწრაფოდა საქართველო არამატო პოლიტიკურად ყოფილიყო ევროპის ნაწილი, არამედ სწორედ სამხედრო თანამშრომლობითაც ჩართული ყოფილიყო ევროპის უსაფრთხოების აი ამ საერთო სისტემაში. ძალიან საინტერესო მოხსენებები იქნა დღეს წარმოდგენილი აღნიშნულ კონფერენციაზე, დაწყებული ისტორიული ასპექტით, დამთავრებული თანამედროვეობით და ვფიქრობ, რომ ასეთი კონფერენციები სამხედრო აკადემიის ბაზაზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მომავალშიც გაგრძელდეს.